ქუჩაზე, ეს არის პარლამენტსა და მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში. არ დაიწყონ დაპირისპირება პოლიციელებთან, თქვენ ხედავთ, რომ პარლამენტის ერთ-ერთ უცნობია რა გამოხმაურება მოხდება ამ მოწოდებას. ხედავთ რომ სხვადასხვა საგანს ისვრიან პარლამენტის შენობის მიმართულებით დემონსტრანტები. საზნეობის წინააღმდეგ და დარბევას არ წყვეტს. ძალოვანი უწება ისინი. ბიჭო ერავ ეს კადრი თუ არ შეხვდები ჩიტაძის ქუჩიდან მოდის, სადაც რაღაც პატარა ცეცხლი არის დანთებული. ჩვენთვის უცნობია. ახლა გაისმა. თქვენ ხედავთ, რომ ქვებს ის მონაწილეები, რომლებიც ჩიტაძის ქუჩაზე არიან, აძლობენ იმ ფანერებს, რომელიც სამშენებლო ფანერებს, რომლითაც ხარაჩო არის გაკეთებული. ორი ინფორმაცია დაშავებულების შესახებ. ჩიტარ მოკიდეთ ხელი.